მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვთამაშობთ Roblox 99 დღე ბუნკერში დათა შეზაშვილთან ერთად. მიესალმე ხალხს დათა. გამარჯობა. როგორ ხარ დათა? კარგად. დღეს რა ვთამაშობთ შენ თუ იცი? 99. პრო ხარ, პრო. აბა ამოდი ბუნკრიდან. კარგია. ვიცი მე რაღაცა წესები და რემარკეტში შევიდეთ. მე ამას დავკეტავ. დათა, მოდი აქ. ვიცი რაღაცა წესები და იგივე. ხალხო, დათას ხმა ისმის? ხმა მაღლა ილაპარაკე რა. თუ ისმის ჩემი ხმა? მგონი ისმის. დათა დამელოდე რა. მოდი ერთი. კარგი, მოვდივარ. რა მოვიპოვე? ბუნკერი თუ საჭმელები ევიღოთ. შენ ეგ აი პიცა ვიპოვე. მე შევჭამე. მაგაში ეგრევე ბინდეიჯი ვიპოვე. მე ახლა მაგაში მე გუგა შენ რომ მოხდე გადაგარჩენ, იმიტომ ბინდეიჯი. კაი. ჩვენ ნახე რა მაქვს. გენერატორის იგივე. გენერატორი გაქვს? აუ რა პრო ხარ? ბენზინია მაგ. ხო, ბენზინი მაქვს. ხო, აგერ კიდე საბა, მაგრამ სამწუხაროდ არ თამაშობს. და ზაზაცა. ზაზაცა, მაგრამ რატომღაც არ ლაპარაკობს. ორი წალი მაქვს. აა ბურგერს შევჭამ. მე ვჭამე პიცა, ვიპოვე. ეგრევე მივახტი შევჭამე. მე შენ საჭმელი რამდენი გაქვს? აუ მე უფრო მშია. მე ფული მაქვს. მე მივდივარ, მოვდივარ. მე შევედი სახლში უკვე. მოვდივარ. მე მივრბივარ რომ არ მო. კარგით, დათა ხო? მე ახლა აქ შემივდივარ. იქნებ არ დაღამდება. დავდგა მაგიდა. მე რა მე არ დაღამდება ჯერ. მე ეს ჩესტი უნდა გავხსნა. აქანა ხესთან რომა. ჩაირს სკამია ხო? კი მაგან ჩაები დალიეთ ორივე. ჩაები არა კიდო ჩარი. ორი ბინდეიჯი მაქვს. ესე იგი კიდო რო ვინმე მოგდეს გაცოცხლ. ბინდეიჯი თუ ხო, ან კიდო შენ რომ მოკვდე. ბინდეიჯი თუ ბანდაჯი. მე თუ ორჯერ მოვკვდები? კაი, მე დავდგე უკვე ხალხნო თუ მოგწონთ კომენტარებში დამიწერეთ მანამდე აუცილებლად გამოიწერეთ და დაალაიქეთ ჩემი არხი. წავალ და მოვალ. და კარგი, წავალ და მოვალ. აუ, დაღამდა, დათა, დაღამდა, უნდა ვირბინო. აუ, ძაღლიც. დავხუროთ. ღამე, გადი, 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 აუ, გადი რა ძაღლო. ნახეთ, ძაღლიცაა. ნახეთ, დათა, მოდი აქ დაჯექი სკამზე. ნახე, რა მოვიტანე. აგერ მოდი ჩემთან. რანაირად? ეგერ წინ დამიჯერე. ოუ, გენერატორი ჩაქრა. დათა, ნახე მე დავჯექ. გუგა დაგვეხა. ხო, შენ გაქვს ბენზინი, ჩაასხე გენერატორში. ბენზინი თუ გაქვს. ბენზინი თუ გაქვს გენერატორში ჩაასხი. და პროობა იქნება. აი, ჩავასხი ორივე. რაც გქონდა, ხო? მაინც არა. ეს ბალონი გვაქვს? ეს ბალონი? მეორე დღე მოავა. დათა გარეთ გავიდეთ? გავიდეთ? არაა ჯერ გათენებული. ნახეთ 50 წამში როგორ გათენებული. ხედავ ჩემი კაი? მე ვხედავ, ნახე რა ფერი უნდა დაინახო. სენი თავი. ნახე ერთი შუქი გვაქვს მხოლოდ. ნახე ორ ღამეში, აი ორ ღამეში აი ახალი ოთახი გვექნება. მალე გათენდება. პროულად. დათა რატო არ ლაპარაკობ? აი, აუ, ვილაპარაკებ კაი. რაღაც მოხდა. აუ, რა. კარგით დაგიბრუნდით. მოკლედ მეგობრებო, არ მეცალა საქმე მქონდა მაგიტო. ეს რა? დათა. რა არ ისმის შენი ხმა მაღალზე ილაპარაკე როგორც მე ისე. ე გათენდება უკვე. ხო, მალე ალბათ გათენდება. მულტიპლეიერ ერთი ახალი ადამიანი მოდის გონი. ხო, მგონი. აუ, საჭმელი ცოტა მაქვს. თუ არ მაქვს. მე ახლა მაღაზიაში მივდივარ საჭმლისთვის. მე კიდო რაღაც თუ იპოვე კიდო ბინდეიჯი ან არ მინდა სირბილი მოვკვდები. მე დავრბივარ, მაგრამ ეხლა საჭმელს. კაი ვირბენ. აქ ვიპოვ მოვიპარე. გენერატორი ზიგი უნდა ვნახე და ბინდეჯი ვიპოვე. და მე მინდა კიდევ აგერ კიდევ ერთი ბენდეიჯი. ორი ბენდეიჯი მაქვს უკვე. ერთი 1000. აგერ მე მაგ ბენდეიჯი. ტორტი. შევჭამე. მე იგივე აგერ პური კიდო. პური რაში? დათა მიყურე ნახე რა მაქვს. მე უკვე შეჭმული. აუ მე უკვე გავსხდები მდენ შევჭამე. აუ იგი კომპიუტერი დააგიწევი ხო? კი. წეიღე. დადე შენს გავს. უი აღარ შემიძლია. კიდევ რა მე მითხარ, ტელევიზორი და გუგა. ტელევიზორი უნდა წავიღო სახლს. დათა მე გუგა ეიღე მაგი. რა? ფიუელი ეიღე. არა, შენ წაიღე. მე ტელევიზორი კომპიუტერი უნდა ევიღო მე ტელევიზორი მომაქვს. ნახე? ამას დავაგდებ ბენდეიჯს. დათა ჩხუბია, ჩხუბი, ურტყამენ. ნახე აგერ რა. Pick up. მომაქვს ტელევიზორი. კომპიუტერიც წაიღე. არა, კომპიუტერი მიაგ. ნახატსაც წევია. ბერძო საითაა გასასვლელი? გასასვლელი აგერ რემარტ რო წერია იქეთ. მე გავდივარ უკვე. მე ბენდეიჯი ვიპოვე. მე სირბილით წავალ რა უჭირს. მე მაქვს დედის მე აქვს. აუ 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 აუ. ორი ბენდეიჯი მაქვს. დათა შენ რა გაქვს? რა ნივთები გაქვს მითხარი? მე აგერ კომპიუტერი მაქვს. კომპიუტერი გქონდეს. დათა მალე დაღამდება მგონი. აი რა, რაღაც ჩესტია. არა, ჩესტი გაჩუქენ რაღაც. მე უნდა ვნახო, შენ ვნახულო. ნუ, შეი. რაღაცა აა, სკამი გვაჩუქენ. კაი, შენ დადგე. კი, მე მაქვს. აი, აი ნახატია. რაღაცა კიდე მოგცა. არა, სკამი გვაჩუქენ. ტელევიზორი. სად გადგ? დადგი მაინც სკამი. ნაცალე ტელევიზორს ვამაგრებ. სწორედ ამაგრე. შემოაბრუნე, ეგრე. ვუყუროთ? ბიჭო. გაიცით? შემა საწევით. აი რა ჩვი. გონი და ჩესტი გაქვს. პრობა ვიდ. დათა რაღაც დემართა ტელევიზორს. მე რა უჭირს? გავაკეთო. ასე პროულად. ჩხუბია, დათა კარატეს ვუყურებ. სკამზე ვარ დამჯდარი. არა, აი არა, არა. ნუ სკამზე. აი შენ რატო გადაართე? გადართო ტელევიზორი. მე არ გადამირჩია დებილი. აბა ვინ გადა? ჩართულ. ცუდი სიტყვა რატო თქვი? რა? რატო ვთქვი ცუდი სიტყვა? დებილი არ თქვი წახანე? ვერ ახარ მეთქი. მე არ ცუდი სიტყვა. დაღამდა. ხო. აი ასე იყო. ლოგინი გაქვს რომ დავიძინო. ლოგინი სამწუხაროდ. მე ფიუელი დავამატოთ ამას, ნული აქვს. აცი ბოლზე და ანუ სკამზე დაც. კომპიუტერი სადმე დავდგა? თუ გინდა. აი ნახე. არ დადგა ჯერ. ტელევიზორი გაფუჭდა. დათა არ გაფუჭებული. ცოტა ხანში გათენდება. დავდგი. დადგი. რა ნუბურად დგამ? დამიდგა, რა ვერ დავდგა. ტელევიზორში ვუყურებ მე რაღა. აი ჩემი სკამია და არ გადართო. კარატე. ბერძო სხვაზე გადავარ. არ გადართო. ჩემთან კარატე არა. ჩემთან მაგია. ჩემთან ჩხუბია. ჩხუბი არ იყო ის, სახლის ახლა რაღაცას ვუყურებ. აუ მე ამ გაფუჭებულ ეკრანს ვუყურებ. მე ამას ვუყურებ. რა? რატოა სხვანაირი? შენ არ გათარდე. შენ არ გათარდე და შენ რა ეგრე კარატეს უყურებ. მე იმას ვუყურებ, ქრონიკას ვუყურებ. კარატე. უი გადაირთო. აი მე ახლა რა შეირთო? ახლა ჩიტებს ვუყურებ. ამას დამიდგი. ეს დამიდგი რა. დამიგდე რა თუ შეგიძლია. დრობს დააჭირე თუა. დადგი პრობა. არ დადგა, არ დადგა. დადა. რაფერ უნდა დაადგ? გაჩერდი. მოგშევდა. ხო მომშივდა მაღაზიაში წავალ. დათა მე წავედი გარეთ უკვე. დათა მოგ მგონი დათა სამი დღეა უკვე და აი ცხვარი მოკალი დათა. ნაჯახი აიღე და მოკალა. ნაჯახი არა. მე ამას ვას სად ავდო არ ვიცი. დათა შენ კომპიუტერი სად არ რა გინდა დათა ჯერ არ დადგა. შენ მაღაზიაში წამოდი. საჭმელი გვინდა. მეორე რომ ნუ გენერატორზე გიგუთავ. იგი საშიში ბაღანაი რომაა ჩაკეტილი, აი იმ რემარტში მივდივარ. მეორე რემარტ, აგერ საჩუქარია, ფუელებია ძალიან ბევრი. დათა რაღაც შენ არ გაახსნა მე მინდა. ა მე მინდა. აგერ იგენია საჭმელი. თუ რამდენი? დათა ეგ აგენი რამდენი ფუელებია? აი მეც ვიღებ. მეც ვეღარ ვიღებ. ახლა აქ მივდივარ, ეგერ რომაა კიდო რემარტი. ორი ცალი რომაა. აი არა, მეორე რემარტი არ არსებობს. აგერა? მე მეორე ერთი და იგივე ხო, მაგას უბრალოდ ორი შესასვლელი აქვს. ხო, მაგ მერე რა ჭემი? რატო ლაპარაკობ ცუდ სიტყვებს? ახლა რა გინდა აქამდე შეიძლება ჩემ. და ეს რა უნდა? გასაღები უნდა? და ვერ ვაღებ. მე ერთი ცალი ფუელი მაქვს. გასაღები სადაა? არ ვიცი სად არის. უნდა გავიქცე აქედან ახლა. რატო? აქედან. აი მეორე გასასვლელია. აქ ვნახო რამე კაი თუა. აი არ მინდა ინახა. ლოგინს წავიღებ. ერთ საწოლიანს თუ ორ სართულიანს? ორსაწოლიანი. ორსართულიანი? მე ძალიან მშია მგონი მე სახლში დათა მე მგონი მოვკვდეები. ოი წაი სახლში მე მაგდენი არ. მე სახლში მივდივარ. დათა თხოვ რა რამე საჭმელი არის აქ? იპოვე შენ. მე მგონი ღამე აქ უნდა დავრჩე. ბენდაჯი იყო. დათა მინდა ღამე აქ დავრჩე. აი რა ცუდად გიდგას. მე კარატეს უყურებ. მე მაღაზიაში ვარ. მე მინდა ერთი ღამე აქ ვიყო. რატო? ხო და მოკლავს. დათა აქ მოვა იმ მონსტრი მაღაზიის მენეჯერი. მე დათა გთხოვ რემარტში მოდი დარჩი ჩემთან. ღამე ვრჩები მარტო რემარტში. რატო? რაფერი? მასე მინდა. მასე არ შეიძლება მოკვდეები. რატო? რემარტში მოკვდეები. იპოვე რამე. ნახე ცოტა ხანია რა უჭირს? რა უჭირს რომ ავკვდე? მაინც დამთავრდება ცოტა ხანში ვიდეო. მაინც ბინდეიჯი მე მაქვს. დათა დაღამდა. კუტები! დათა ბინდეიჯი მომიტან, მოდი მაღაზიაში. ის მონსტრი თუ მლო. მერე მოვალ. კუტები! დათა დროდე მოდი უკვე ბენდაჯი გაქვს? გადი. დათა აუ დამივარდა ჭირს. გაიკეთე მერე. მოკვდე! დათა კუტებია! მოდი დროზე რატო არ მონსტრი კაი ნუ რომ გათენდება მოვალ, ნუ გეშინდი. კაი დაველოდები. მანამდე ვიდეოს იმას.